Arasamtorobo organizatsiebi Venetsiis komissiis dasqnas ekhmaurebian da khelisqlebas da opozitsias rekomendatsiit mimartaven. Sakartvelos akhalgazrda yurista assotsiatsia saertashorso gamjrolobas sakartvelo da sakartvelos advokatebi damoukidebeli profesiistvis atskhadeben, rom Venetsiis komissiis mier dadebuli dasqna shualeduria, tamashi arts khelisqlebis da arts opozitsiis politikuri interesebi gatvalisinebuli araris. Arasamtorobobi amboben rom dasqnashi komissiam dziritadat is mosazrebebi gaitvalisina, romelis kanoprojektan dakavshebit mesame sektors konda. Isini imedovneben rom Venetsiis komissiis dasqna partiebs შორის პოლიტიკური დაპირისპირების საფუძველს არ იქნება. მიგვაჩნია რომ ეს იქნება სწორი და ამ ეტაპისათვის მნიშვნელოვნად წაადგება მართლმსაჯულების სისტემას, რომ განხორციელდეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრთა ეტაპობრივი უფლებამოსილების შეწყვეტა, რაც გულისხმობს, რომ უფლებამოსილება უნდა შეუწყდეს მხოლოდ იმ წევრებს, რომლებიც არჩეული არიან ადმინისტრაციული კომიტეტის მიერ, ხოლო წევრებს, რომლებიც ამასთანავე არიან სასამართლოს თავმჯდომარეები და თავმჯდომარის მოადგილეები, უნდა, ასე ვთქვათ, მიეცეთ უფლება მოახდინონ არჩევა ამ ორ ადმინისტრაციულ თანამდებობას შორის. არც ერთი მხარის პოზიცია სრულად არ იქნა გათვალისწინებული ვენეციის კომისიის მიერ, ანუ არც ოპოზიციის და არც საპარლამენტო ოპოზიციის და არც მართველი გუნდის, ასე ნამდვილად არ ყოფილა. ეს სავარაუდოდ იქნება შუალედური ვარიანტი და ის ვარიანტი, რომელიც უფრო მეტად არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიციასთან იყო დაახლოებული. კანონპროექტის კანონად ქცევის შემთხვევაში გაიზრდება ინდივიდუალური მოსამართლის როლი სასამართლო სისტემაში. იუსტიციის საბჭოს ფორმირების დროს მაქსიმალურად იქნება დეპოლიტიზაციის კენ გადადგმული ნაბიჯები, რაც გულისხმობს იმას, რომ მოცემულ შემთხვევაში პრეზიდენტს აღარ ეყოლება წარმომადგენლები იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ამავე დროს დეპუტატები აღარ იქნებიან იუსტიციის საბჭოს უმაღლეს საბჭოს წევრები.